ესე იგი, მეგობრებო, დღეს ვიმყოფები ჩვენ ლისის ტბაზე, სადაც ადამიანები არიან დაკავებული ჯანსაღი ცხოვრების წესით, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი ველოსიპედით სეირნობს და ზუსტად მათი აზრი მაინტერესებს მარიხუანის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით. ათ წამში შეგიძლია ჩამომიყალიბო რა აზრის ხარ მარიხუანის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით უნდა იყოს ეს და ონც დოზებს გააჩნია რა, როგორ უნდა იყოს და არანაირად. ლეგალური უნდა იყოს ჩემი აზრით ვეთახმები რა ლეგალიზაციას. ალკოჰოლს მაინშრობია ზემოქმედებას, ალკოჰოლის ზემოქმედებას რა. არაფერს არ მოიდას სულს. უნდა მოხდეს ლეგალიზაცია. უნდა იყოს დაახლოებით ადამიანზე 1-2 ძირი მაინც რა, განსაზღვრული რომ გაზარდოს სახლში და თავისთვის იყოს ჟიგი. რაი მაგაზე кай რა უნდა იყოს, თუ აბა სასმელი кай ეხალ საგიჟოს. აჯობია ორი ნაფას და სიცილი და кай სიხარული და кай ბუნი. არა მაგაზე кай. кай აბა ეგ ჯობია სასმელს და დანარჩენ სისულელ ხა. რა აზრის ხართ მარიხუანის ლეგალიზაციაზე საქართველოში? უნდა დაუშვან. ან მარიხუანის ლეგალიზაცია მე მგონი დასუშვები, იმიტომ რომ არ შეიცავს ჩემი აზრით. მარიხუანა იმ შემცველობის ნარკოტიკს და იმ კატეგორიის ნივთიერებებს, რომლებიც შეიძლება მონებელი იყოს, როგორც სხვა ნარკოტიკები. კარგი, დიდი მადლობა. ბევრ ღიმილს მოიტანს, ბევრ სითბოს სიყვარულს და ასე შემდეგ. იყავს ოღონ ზომიერა. დეკრიმინალიზაცია კარგია, მაგრამ ჩემი აზრით ლეგალიზაცია არ ვიცი, მე მგონი არ იქნება კარგი. ჩემი აზრით რა ვიცი, ნორმალური არის, არც თუ ისე ცუდი იდეა არ უნდა იყოს. ლეგალიზაცია არც ბევრს არ მოეწონება ეგ აზრი, უბრალოდ. ვფიქრობთ მარიხუანის ლეგალიზაციას დაკავშირებით საქართველოში. მომხრები ვარ. უნდა იყოს თუ არა ლეგალიზებული? აი რა თქმა უნდა, უნდა იყოს. თუ უნდა იყოს ლეგალიზებული, იმიტომ რომ მაინც ხდება ეგეთი რაღაცები, მაინც ეწევა ხალხი. მგონია რომ წლების მანძილზე თავისით მაინც პროცესები გაჩქარდება და იქნება, როგორც დანარჩენ სხვა ქვეყნებში.